გამარჯობათ, ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გააკეთოთ 2D ფოტო, რომ ალაპარაკოთ. ეს ხდება Crazy Talk-ის საშუალებით, აი ამ პროგრამის საშუალებით. ჩავთართ Crazy Talk-ი, შემდეგ შევიდეთ მოდელში, აი აქ. აი ესე, და ასე ამოგვიგდებს, შემდეგ დავაჭრით აი აქ, რომ ჩავაგდოთ სურათი. მოვზომოთ რომელი სურათიც გვინდა ჩვენ. აი მაგალითად აი ეს. აი ესე. ეს ჩააგდებს. აქ მივწერთ შემდეგ next. აქ ესენი თვალთან გავუსწოროთ. აი ესე. აი ესე და შემდეგ progress. აი ესე იწევს. შემდეგ ეს აი ესე გავუსწოროთ და აი ასე. შემდეგ აი ეს ასე იქნება, შემდეგ ამის გასწორება შეგვიძლია კიდე. ჯერ ნახოთ. აი ჯერ აი ასე შვება. ეს გავასწოროთ ახლა. წამი. დავაჭროთ აი აქ. და აი ამით ესენი დავსვათ ზუსტად ისე, როგორც აი ტუჩები, მაგალითად ეს ცხვირი. ასე. თვალები, თვალების გარშემო შემოვაყოლოთ ზუსტად. აი ასე. აი ესე. შემდეგ ახლა მეორე თვალი. აი ასე, შემდეგ წარბებიც გავუსწოროთ. აი ესენი წარბებზე დავსვათ. მეორე მხარეზეც. და შემდეგ ეს უნდა შემოვაყოლოთ სახის გარშემო. შეგიძლიათ არ შემოვაყოლოთ, ისედაც იზავს. აი ასე. ასე ვქნათ. შემდეგ აი ეს დავაჭიროთ აი ამას. აი გაასწორა ახლა. ეს წამი თვალები, აი. აი ასე. შემდეგ აი აქ შეგვიძლია ამას თვალების ჩასმა. თვალები თუ გინდათ თქვენ დატოვეთ იგივე თვალი, აი აქ არის ნახატები, ანიმები, ცხოველების თვალები, კომიქსები და ადამიანების ჩავსვათ, რომელი თვალიც გვინდა. ეს თუ გინდათ აზრი არ აქვს, თუ გინდათ ძველი დატოვეთ, თუ გინდათ საერთოდ არ შეუცვალოთ თვალი. შემდეგ აქ დავაჭიროთ აი აქ პირს და აი აქ ჩავსვათ კბილები. აქ თქვენ რომელი კბილიც გინდათ, მაგალითად აი ეს. ამით ძირ ჩამოვწვეთ თურმე ცოტას, ამით მარცხნივ გადავყინთეთ მარჯვნივ. შემდეგ აი ამით სიგრძეში ზრდის, აი ამით სიგანეში, აი ესე. შემდეგ მივწვეთ OK და აი ასე იზავს. ისე დავაჭიროთ აი ამას. Now check the fitting for head and shoulder left, right, აი ესე. natural movement for eyelid movement, eyes closing. თვალები ცოტა check the right არ გამოდის ძალიან კარგად. A orientation, A and teeth orientation. კარგი. შემდეგ ამას შეგვიძლია ჩვენი ხმა დავადოთ, ან რამე სხვა. შევდივით აი script. ასე, აქ შეგიძლიათ ჩაწეროთ ხმა, აი ესე. ჩაწერთ თქვენ ხმას და გაიმეორებს აი ესე. ასევე აქ თქვენ შეგიძლიათ დაადოთ აი აქ მოცემული, მაგალითად აი ეს ძაღლი. აი ესე. აი ესე. ეს გავადიდოთ და ეს თქვენ ჩართავთ და აი ესე გააკეთებს. აქ კიდევ არის სხვებიც, რომელიც გინდათ, მაგალითად ეს შემაშინებელი. Want to get scared out of your mind? აი ესე, შემდეგ ამას შეინახავთ და გექნებათ კარგით ვიდეო გაგვეთეთ განთავდებულია, იმედია გაიგეთ. ნახვამდის.